შემდეგი დიპლომი გადაეცემა ლუკა ათანელს. როგორ ჩანს, ლუკა ჩაიძინა. ახლა თავს არ გაწევ. კარგა ჩამოყალიბ და ისე მომიყვები, გასაგებია. არ მესმის. ჩვენ გვაინტერესებს რის საფუძველზეა დაკავებული მოქალაქე ლუკა ათანელი. ამას თუ არ აღიარებ, წამლის გასაღებას შეგდენ. ლუკა ათანელის ნახვა მინდა სასტრაფოდ. ვაცე. ემისმა, მოდი აქაც მაგას. ალიგა. ეგულო. დაში ახალ ციხეს აშენებენ, აუშენებენ. ცხელი წყალია, როცა მოგინება შედი, გადაივლე ძმაო, გაიარე, გამოიარე. კარტაგე ექნება, კარტა პერედას კი აღარ შემოგძავნე. რაღუც დაგირიცხავ, რა შეყვარ, რასაც გინდა, იყიდი ძმაო. შენაირი ლამაზად დავარცხნილი რესტუპნიკები მეზიზღებასო. შენ მერე მოხედავ. შევიდა. აქ დაწერე. და ჩვენზე ხოლმე უნდა პარკო. Thank you.
მოიწექნ. ჰა? მოდი არა. წამოწოლი რომ ნახო რა არის დღეს ჩაგდე. კარმუშკის ხმას რო გაიგებ, ფეხზიანდ გარიდახთ. გარეთ თუ გაგიყვანეს, ხელები ზურგს უკან დაიწყო. ოფიცერს თვალებში არ შეხედა, არ დაელაპარაკა. ამით უკითხა პასუხი, რაც შეიძლება მეტად გაეცა. და აუცილებლად ბატონოთ მიმართ. თუ გითხრეს, ექიმი ხო არ გჭირდება, უთხე რომ ექიმი არ გჭირდება. სადე არავინ გადაგეკიდოს. ლაპარაკს ყური თუ მოკრეს ყველა სერთნაირადცა. აბანოში რო გამიყვანენ ზუსტად 10 წუთი გავს. მე წყალი გაითიშე. სადე საპნის მოშორება მაინც მოასწრო. პირი ყოველ მეორე დღეს უნდა გაიპარს. აქ შეიძლება წვერის გამოცხს. ძმიშვილო შეგედა წვალე, აი უკვე კარტა მომწეს, უკვე ცოტა ხანში ფულჭამი რიცხავებს, ვიყიდით საჩუქრას. ჩამოდი.
ა მოკდეს ეს დამოწმოლე ხომალია ხოდა წაადგეთ მორჩი დროზე ნე დაბორი პასტორა ბელი ალე რა ბიჭო დაგეძინადო
ბიჭო. მოდი ჩამე. მოდი ჩამე, ეგრე არ შეიძლება, მოდი. მიაწოდე, მოდი ძმა შეიძლება იყო ბოჭა. მოდი, მოდი ერთი ორი ლუკა შეჭამ. რა გითხარი? თუ შენი არ უნდა მაგას. აა, გამიშვალე, თორე შემოვარდნენ დაგვალეწეს თავპირი, მიდი. დავაი დროზე გამოვიდა ბიჭო. დავაი დროზე. დროზე ჩაიცვა. გავიდა გარე. დავაი დროზე. იგი მიდი დროზე. შევიდა. ბაემანი 10 წუთი. დე. ბუგა. როგორ ხარ, დე? ნორმალურად ვარ, დე, თქვენ როგორ ხართ? მე ცოტა ნერვიულობთ. აი, რაზე ნერვიულობთ? რაი, როგორ არ ვინერვიულობთ? ენა ყველაფერი ჩვეულებრივი და ციხეში როგორც ხდება. დასახეზე რა დაგემართ? არაფერი, საწოლს ჩამოვარდე. ლუკა, ცუდად ხომ არ გეკცევია? ნუ ასატანად რა. ეგ რა ნიშნავს? დედა, კარგად, აქ არავინ არ მეკცევა, ციხეა. მაგრამ არც ცუდად არ მეკცევია. ისე ხდება როგორც ციხეში რა. ბიბლიოთეკა რაღაც კოჟოკები. ფულს რომ მირიცხავთ, მაღაზიაში ვყიდოგებ რაღაცებს. აინც რას? ნუ საჭმელია სიგარეტი, შოკოლადი, კონფეტები. ლუკა, თუ რამე ისე არ არის, უნდა მითხრადე. დედა, ვერ გეტყვი, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად. აიცი, გარეთ სულ სხვა რამეს ყვებიან, ლუკა. დედა, ძალიან თხოვ, აღარ გააგრძელო რა. ლუკა. დედა, აღარ გააგრძელო. მე ჩემი ამითხა, мама როგორა? ბებია.
ვაში რა ხდება სახში? ლუკა, ჩვენ ყველა კარგად ვართ. დე, მაგრამ შენ ძალიან გამხდარი მე ჩვენები. მე და ციხეში ვარ, გესმის? დე, და საშილა თახველებ. ხო, იმიტომ გავცივდი. მითხარი რა. დე, და დაკითხვაზე ვარ თუ შენ თასალაპარაკო, ძალიან გთხოვ, აღარ მელაპარაკო. კარგი, უბრალოდ ძალიან ნერვიულობ და არ მინდა რამე გამომეპაროს. კინახამ დამამიწყდა. გუშინ შენი სიგელი მომიტანეს. საუკეთესო მოთხრობებისთვის რომ გადმოგცეს. გინდა შემოგიტანო? მე და აქრაც მინდა. რა ვიცი, დაკიდებ კედელზე. ხომ უნდა იცოდნენ, რომ შენ ვიღაც კრიმინალი არ. დედა, კარგი რა. აიმანი დასრულებულია, ათანელი. გარეთ. როგორ უკვე ამოიწურა, ეხლა ხარ შემოვედი. ლუკა. შევიდა. დადგა. გედერთან. იარა! როზე გადაადგა ფეხი. გაჩერდა კედელთან. ჩემ საქართველოს, სადაც თავისუფლება ხელშეუხებელია და კანონი უზენაესი. სადაც ადამიანია მთავარი ღირებულება, მისი უფლებები კი საიმედოდ დაცული. სადაც ბიზნესი არ ემსახურება მთავრობას, არამედ ემსახურება ქვეყნის არმადებას. სადაც ჯანდაცვა ხელმისაწვდომია ყველასთვის. განათლება კი უზრუნველყოფს ახალგაზრდებისთვის ახალშესაძლებლობებს. სადაც არა მარტო ვინარჩუნებთ, არამედ ვავითარებთ. სადაც ჩემი ქვეყანა ბრუნდება ევროპაში. და სწრაფი ნავიჯით მიიწევს წინ შვიდი ცხოვრებისკენ. სადაც კეთილდღეობა ყველა ოჯახში აღწევს. მე ვირჩევ საქართველოს, სადაც მოპოვებული თავისუფლებით და სწრაფი განვითარებით ჩვენ ერთად მივახცევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. ში გრანდიოზული დასაჩუქრება გრძელდება. შეიძინე მსოფლიო ბრენდების მასივრები დიდი ფასტაკლებით და იმოგზაურე რომში, მილანში, ვენეციასა და ფლორენციაში. გახდი უამრავი ტექნიკის და სუპერპრიზის ავტომობილის მფლობელი. იჩქარე, ტექნობუმში ყველა დასაჩუქრდება. წარმოგიდგენთ ახალ Moto G 4+. ლაზერული ფოკუსი. საუკეთესო 16 მეგაპიქსელი კამერა, turbo power დატენვის რეჟიმი, Moto G 4+, ლეგენდა, ბრუნდება. ერთფირიანი ფასტაკლების აქცია კარფურში. პომიდორი 95 თეთრი, ყავა 12 ლარი და 95 თეთრი, სარეცხი ფხვნილი 11 ლარი და 95 თეთრი, შამპური 4 ლარი და 55 თეთრი, ჭურჭლის სარეცხი საშუალება 1 ლარი და 75 თეთრი. გვეწვიეთ კარფური, ყოველთვის დაბალი ფასები. 8 ოქტომბერს ჩვენ ახალი პარლამენტი უნდა ავირჩიოთ. ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმირებული არჩევანის გაკეთება. ჯერ არ გაქვს გადაწყვეტილი ვისაც ლევხმას. არის ცნობ პოლიტიკური პარტიების პროგრამებს და გსურს გაიგო რომელია შენთვის სასურველი პარტია.
შედი ინტერაქტიულ ვებგვერდზე ჩემი ხმა წერტილი G. გაეცი პასუხები საჯარო პოლიტიკის მნიშვნელოვან კითხვებზე და ნახე რომელი პარტიის აზრები დგას შენთან ყველაზე ახლოს. გააზიარე შენი შედეგები და დაეხმარე სხვასაც არჩევანის გაკეთებაში. ჩემი ხმა წერტილი G. ნუ ინერვიულებთ თუ სესხი სრულად დაფარვის დრო მოვიდა. მიიღეთ 3000 ლარამდე და დააბრუნეთ თანხა 24 თვის განმავლობაში. მონეზა, გრძელვადიანი ონლაინ სესხი. როდესაც შენ სათქმეს ამბობენ თვალები და ამგზობას რომ ვეღარ დაემალები, იწება ესგანს და უბრალო შეხებით, იჭრება სხეულში, ის არის ხვდები. სიცოცხლის გემო. სამასის და ტროას შემქმნელებისგან 8 სექტემბრიდან კინოთეატრებში ლეგენდარული ფილმის მასშტაბური რიმეიკი ბენ-ჰური. მე მომწონს ვიყო განსხვავებული და ახლა ჩემი გარეგნობა უნაკლოა. დეოდორანტი უხილავით დაცვა ნივეასაგან, ზრუნავს ჩემს განზე და ტანსაცმელზე. შავი რჩება შავად, თეთრი რჩება თეთრად. დეოდორანტი უხილავით დაცვა, ნომერ პირველი მსოფლიოში ლაქების წინააღმდეგ. აგრეთვე უხილავით დაცვა მისთვის ნივეა მენისგან. თუ გავიწროვებენ და გდევნიან პოლიტიკური ნიშნით, თუ კი ზღუდავენ თქვენს პოლიტიკურ უფლებას არჩევანის გაკეთებისას, თუ ფლობთ ინფორმაციას საარჩევნო პროცესში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესახებ, თუ კი ხედავთ ზეწოლას დამკვირვებლებსა და მედიის წარმომადგენლებზე, დაუკავშირდით ადამიანის უფლებათა ცენტრის ცხელ ხაზს. ტელეფონი 2-38-46-48-2-17-79-49-40. ნოუთბუქები 479 ლარიდან. ტექნობუმი, ყველაზე დაბალი ფასები სოფიო ბრენდების ნოუთბუქებზე. ქართული ოცნების სწრაფი განვითარების გეგმის განხორციელებით 4 წლის განმავლობაში შეიქმნება სულ მცირე 200,000 ახალი სამუშაო ადგილი. მოგების გადასახადის რეფორმა 50,000 სამუშაო ადგილი. ბიზნესის მხარდამჭერი სახელმწიფო პროგრამები 40,000 სამუშაო ადგილი. ინფრასტრუქტურული პროექტები 50,000 სამუშაო ადგილი. საპენსიო რეფორმა 10,000 სამუშაო ადგილი. ტურიზმის ზრდა 50,000 სამუშაო ადგილი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივახცევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. ფრენის თქვენს გეშინიათ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კომპანია British Aqualantic-ის თვითფრინავის ბორძზე. ხშირად დაფრინავთ? მართალი გითხრათ, ძალიან ხშირად. თვითფრინავში იმყოფება ადამიანი, რომელიც მგზავრის მოკვლით იმუქრება. ქალბატონებო და ბატონებო, ტელევიზე მოთ ასიეთ. მარშალმა კიდევ რა ჩაიფიქრა? თვითფრინავში ბომბია. 8000 ფუტის სიმაღლეზე უნდა დავიშოთ. ამ ყველაფრის შესაძლებლად მხოლოდ ერთი გზა არსებობს. კათანელის ნობელი ისნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 178 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და ძირითადი სასჯელის სახით განისაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 6 წლის ვადით. ლუკა ათანელის მიმართ შეფარდებული აკვეთი ღონისძიება პატიმრობა გაუქმდეს. განაჩენი კანონიერ ძალაში შედის და აღსასრულებლად მიეცემა სასამართლოს მიერ მისი მიღებისთანავე. განაჩენი შეიძლება გასაჩივდეს მსჯავრდებულის ადვოკატების და პროკურორის მიერ გამოცხადებიდან ერთი თვის ვადაში. სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში. საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის მეშვეობით. მოსამართლე ტარია ლაბუნაძე. სხდომა დამთავრებულია.
ამარჯობათ. გამარჯობა. დაჯექით, დაჯექით. პაემნების ჩანაწერი მაინტერესებს. ეხლავე. აი ეს მაქვს. აი ეგ არა. ათანელის პაემანი მაინტერესებს. ათანელი მე მაქვს ერთი წუთით. აი მგონი ეს არის. ეს არის. ა? აი ეს. ურსასმენი მომაწოდე. ეხლავე. ბობა. გასაგებია, სტოპ. ცოტა უკან დააბრუნე. აი ეგა. ყველაფერი ჩვეულებრივად არა, ციხეში როგორ ხდება. გასაგებია. ცოტა წინ. აი ეგა. კარგი გასაგებია. აი ეს ორი კადრი. დისკზე გადამიწერე. და კაბინეტში მომიტანე. გასაგებია. ათანელი მოგიყვანეთ უფროსო. შევიდა. ესაა კითხე. დაიკითხე. შენი ადვოკატის დაწერილი. დაიკითხე ერთ ასერს. შენა. არ გაგაფრთხილეს? რომ აქ ზედმეტი არ უნდა ილაკდო. რომ აქ აური ამბები გარეთ არ გაიტანო. რომ ამისთვის ძალიან კაცრად დაიშჯები. ნახე რა სერს. პატიმარს დათვალიერების დროს ვიზუალური დაზიანებები შეემჩნევა. ექიმთან ვიზიტ სიტყვს. მართლა არაფერი არ ვიცი, არ მithkobs. მართლა? აბა დედას ვინ უთხრა? კარცერში გავწვიდე, ა? ვიზიტის დროს ვახველებდი უბრალოდ. ახველებდი? დაჯექი. აი აქ წერია. ექიმთან ვიზიტს ითხოვსო.
კარცერში გავწიდი და დალუჯებებზე უთხარი რომ საწოლს ჩამომარტყი მეთქი. კარცერი იმისთვის არსებობს რომ უნდა გაცივდე. გაცივდე კი არა, დედაც უნდა მოკეთხოს. აი ამისთვის არსებობს კარცერი. ალბათ დალუჯებები უთხრა, მათ უკაც უნდა დაგერწმუნებინა. უნდა დაგერწმუნებინა. ესენი იცი რა არის? მინდა აქ დაიბრიდო? ცირამდენი შენაირი იბრიდება აქ? ვაფშე ისე სანამ დეექიმს გავასინჯებთ პატარა ექსკურსია უნდა მოუწყოთ, შემდეგ ქსანში ტუბსონაში. არ მინდა რა ექიმი? იქ რომ დაახვალა სუსტად გეცოდინება რისთვის ახვე. არ მინდა რა ექიმი? რა ვქნათ? განცხადებაა შემოსული. გახველებს შენ პოზიციო შენა, გახველებს კიდე, გახველებს, გახველებს კიდე. ა შენი დედა დედა გახველებს შენა პოზიციო. მოგში გაათრიეთ ეგ პოზიციო ეგა. ექსაცმელი გამიფუჭა. ბოზიშვილი! Ah, come here, come here, come here, come here.
ავიდა. შემოიტანე. დავა, დავა. აღეთ. მიდი, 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 მიდი. გوامი მიიღეთ. Edelten. Vasilich. Moiqane es siri. Romeli? Ataneli. Shemovidis. Shevida. Emchi. Ekedeltana vara. ნათანელი. რამდენი წლის ხარ ბიჭო? 21. ძარცვა. მაგი ძარცვა. დაჯიკი. დაზუჩი. ხელები მაჩვენა. აიცი. მეორე ნაცემი კი ხარ, მაგრამ ამას ვერ დავწერ. ადიქი. აიცი. მაგრამ ეგ ყველაფერი არ არის. ტუბერკულოზი უნდა დაგიწერა. ძიმე ფორმა. შემოტრიალდი. აიწია. ფანტანი იცი? დაქვნა, დავალება მაქვს ესეთი. დაჯექი. მიმართვას გაგიკეთებ. ნის ტუბ ზონაში მიდიხარ. ტუბერკულოზი არ გჭირს, მაგრამ ალბათ იქ დაგემართება. რა ვქნა, დავალება მაქვს ასეთი. ეტყობა ვიღაცა სერიოზულად გააბრაზე. მაგრამ შენთვის იქნებ ესეც ჯობდეს. ხაურობას მაინც მოცილდები. ეცადე იქ არავინ გადაგეკიდოს. ორიგე! გამოვიდა! მოდი, მოდი, დემში ეხლა. მოდი, მოდი, კაცო, გამოადგე ფეხი. კედელთან. კარგად, ვასილიჩ. კარგად.
Ma! Quelli del tambo! Gaiara! Atanel'i sakın. Fatih Mari gadetse mulia. Atkveni, tetan mı utkan kveni?